Mr. Opshorad Mohsenebuli David Kazarashvili da intervju Taghlitobis mskhverpleptan pensionrebis dartsvis saertashoris okselze BBC-s mer momzadebul 1 saatian dokumentur filmshi im irib mtkitsebulebebzia saubari romlitats danashaulebrul skemastan sakartvelos tavdatsvis qopili ministris kavshirebi ikveteba tu jurnalistori gamozebis shedegebs davaqnobit sorat Kazarashvilia dakavshirebulim kompaniastan romlis mtlobelobashi shemavali savajro platforma pensionrebs mogebis sanatslot investirebas tavazobda sinamdoleshi ki mat საბანკო მონაცემებზე წვდომის გზით თაღლითურად ეუფლებოდა. ფილმში დაზარალებულები თავად ყვებიან, როგორ დაკარგეს სლების განმავლობაში ნაგროვები დანაზოგე. მსხვერპლებს შორის არიან დიდი ბრიტანეთის მოქალაქეებიც. ეგრეთ წოდებული call center-ები, რომლებიც თაღლითურის სქემისთვის იყო შექმნილი, ფუნქციონირებდა საქართველოშიც დიდი ბრიტანეთის საზოგადოებრივი მაუწყებლის ფილმში სწორედ თბილისში 5 თვის წინ გერმანელ სამართალდამცავთან ერთად სხვადასხვა კომპანიაში ჩატარებული ჩხრეკის კადრებიც მოხდა. ვეუბნებოდნენ ისე მოგივლით როგორც საკუთარ დედას. ბრიტანელი წყვილის ეს ერთი კონკრეტული ისტორია მხოლოდ მცირე ნაწილია იმ დიდი თაღლითურის სქემის, რომელიც BBC-მ გაშიფრა და რომლის სათავეებშიც. როგორც BBC-ს გამოძიებიდან ვიგებთ, მისტერ ოფშორი, ანუ დავით კეზერაშვილი მოიაზრება. ამ ერთ კონკრეტულ ისტორიაში დანაკარგი 340,000 ფუნტია, თუმცა სქემის დაზარალებულთა რიცხვი რამდენიმე ათას აღწევს. მათ შორის ძირითადად არიან პენსიონერები სხვადასხვა ქვეყნიდან და კერძო კომპანიების წარმომადგენლები. ერთ-ერთი მამაკაცი გვეუბნებოდა, ფილ, იაზრებ რომ მალე მილიონერი გახდები? გვეუბნებოდა ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ჩვენი თანხით ისარგებლოთ. ჩვენ 340,000 ფუნტი დავკარგეთ ზუსტად 7 დღეში. მე ძალიან ბევრი შრომით მაქვს გამომუშავებული ყველაფერი, რაც ოდეს მე მქონია. თაღლითების გამო 30,000 დოლარის დაკარგვამ სრულიად გამანადგურა. ამიერიდან ვეღარავის ვენდობი. მინდოდა დანაკარგი სამოგება გარკვეულ თანხამდე და შემდეგ განახდება. რის შემდეგაც 2 საათის განმავლობაში სხვადასხვა ადამიანები მირეკავდნენ და მთხოვდნენ კიდევ დამედო თანხა. სიტყვები არ მყოფნის, როცა ვიაზრებ რომ ამ თანხას ვეღარ დავიბრუნებ. თაღლითური სქემა, რომლის დაზარალებულებით საკუთარ დანაკარგებზე საუბრობენ, BBC-მ თითქმის ერთწლიანი ჟურნალისტური გამოძიებით გაშიფრა. ამ მასშტაბური მუშაობის შედეგად კი ირკვევა, რომ თაღლითური ჯგუფი თავდაპირველად მილტონ ჯგუფის სახელით მოქმედებდა, რომელიც რატიჭელიძისა და გურამ გოგაშვილის დარეგისტრირებულია ირანში. ეს ჯგუფი თავის მხრივ აერთიანებდა ბევრ კომპანიას, მათ შორის Everfx. სქემაში ფიგურირებს იოსებ მგელაძე, რომელიც ჟურნალისტური გამოძიების მიხედვით ფლობდა call center-ს. სქემის ფიგურანტებს შორის არიან დავით თოდუა და მაიკლ ბენიმინი. ამ ფიგურანტების გამოკვეთით და სხვა მტკიცებულებებით საბოლოოდ BBC დავით კეზერაშვილის კვალზე გადის. ჟურნალისტური გამოძიების მიხედვით კეზერაშვილი ფლობს შენობას, სადაც განთავსებულია მილტონის სატელეფონო ცენტრი, რომელმაც სავაჭრო პლატფორმები შექმნა. კეზერაშვილის კავშირები თაღლითურ სქემასთან ფილმში გამყარებულია, მათ შორის მილტონ ჯგუფის ყოფილი წევრების აღიარებით, რომ მათ არაერთხელ ჰქონიათ მოლაპარაკებები დავით კეზერაშვილთან. გარდა ამისა, კეზერაშვილის მფლობელობაში არსებული და მილტონ ჯგუფის კომპანიები საერთო ელექტრონული ფოსტის სერვერს იყენებდნენ. თავად კეზერაშვილი კი მის სოციალურ გვერდებზე არეკლამებდა ამ ჯგუფში შემავალ კომპანიებს. Mr. David Kazarashvili. ჟურნალისტური გამოძიების პროცესში შეისწავლეს დოკუმენტაციები. ფაილებში აღმოჩენილი ბიზნესმენების კვალს ეძებდნენ პანამის დოკუმენტებში. მსხვერპლების გარდა გაესაუბრნენ იმ ადამიანებსაც, ვინც call center-ებში იყვნენ დასაქმებულები. მასალების მოძიების პროცესში BBC-ს ჟურნალისტი იმყოფებოდა თბილისში და ესწრებოდა ეგრეთ წოდებული call center-ების საქმეზე რამდენიმე კომპანიაში ჩატარებულ ჩხრეკის პროცესს. ეს კადრები სწორედ ჩხრეკის პროცესს აღწერს, რომელიც გასულ წელს გერმანელმა და ქართველმა სამართალდამცველებმა რამდენიმე იმე კომპანიაში ჩაატარეს. ჩხრეკის შედეგად კი კომპიუტერებში აღმოჩენილია არაერთი ფაილი და დამამტკიცებელი დოკუმენტაცია იმის, თუ როგორ ხდებოდა პენსიონერთა დარწმუნება დაებანდებინათ დიდი ოდენობით თანხები კონკრეტულ კომპანიებში. ისინი მუშაობდნენ როგორც პროფესიონალი, კანონიერი კომპანიები და ეს არის ორგანიზებული დანაშაული. საუბარია წელიწადში ასობით მილიონზე. თუ გყავს მსხვერპლი, რომელიმე ერთი ნებისმიერი პლატფორმიდან და მან გადარიცხა თანხა რომელიღაც ბანკის ანგარიშზე გერმანიაში, ჩვენთვის ხელმისაწვდომი ხდება ტრანზაქციების დოკუმენტაცია კომპანიის საბანკო ანგარიშიდან, სადაც უკვე ვხედავთ უამრავ სხვა მსხვერპლს გერმანიიდან, ავსტრიიდან, გაერთიანებული სამეფოდან და საფრანგეთიდან. მათ ყველამ ამ საბანკო ანგარიშზე ჩარიცხეს თანხა, თუმცა მათ ამის შესახებ სამ
მომართალ დამცველებთან არ განუცხადებიათ. ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა კი ის არის, რომ ჩვენ მხოლოდ იმ შემთხვევებს ვხედავთ, რომელთა შესახებაც დაზარალებულებმა განაცხადეს. თავიდან დარწმუნებული არ ვიყავით, შევძლებდით თუ არა ეჭვინდანილის გამოვლენას. თუმცა სამი წლის შემდეგ ჩვენ უკვე ვხედავთ ათობით დაკავებულს. ჩვენ შევძელით თაღლითობის ძალიან დიდი ქსელის გამოვლენა. Ეგრეთ წოდებული კოლცენტრების საქმეზე განცხადებები გაავრცელეს ევროჯასტმა, ევროპოლმა და საქართველოს პროკურატურამაც. Სწორედ ამ უცხებების კოორდინირებული მუშაობის შედეგად ამ საქმეს ახლა უკვე რამდენიმე დაკავებული პირი ჰყავს. ევროჯასტისა და ევროპოლის განცხადებით ირკვევა, რომ მათ მიერ გამოვლენილი თაღლითური სქემის შედეგად სულ მცირე 33,000 ადამიანი დააზარალდა. ზარალის ოდენობამ კი 89 მილიონ ევროს მიაღწია. ოფიციალური განცხადებებით ირკვევა, რომ დანაშაულებრივი თაღლითური ქსელი სავარაუდოდ 2019-2021 წლების პერიოდში მოქმედებდა. გამოძიების პროცესში კი უცხებებმა ერთდროულად ჩაატარეს ჩხრეკა რამდენიმე ქვეყანაში, კერძოდ ბულგარეთში, რუმინეთში, ისრაელსა და საქართველოში. საგამოძიებო მოქმედებები ხარეთა შეთანხმებით ერთდროულად ჩატარდა რამდენიმე ქვეყანაში, რის შედეგადაც სხვადასხვა ქვეყნის ტერიტორიაზე დაკავებულია შესაძლო დანაშაულში მონაწილე 5 პირი. ასევე გამოიკითხნენ სავარაუდო დანაშაულთან შემხებლობაში მყოფი პირები. ამოღებულია უამრავი დოკუმენტაცია და ელექტრონული ინფორმაციის ნატარებლები. საქმეზე გრძელდება გამოძიება და საერთაშორისო თანამშრომლობა დანაშაულებრივი ჯგუფის წევრების, ასევე ანალოგიური საქმიანობით დაკავებული სხვა ფიზიკური თუ იურიდიული პირების გამოვლენისა და მხილების მიზნით. მართალია, როგორც BBC-ს ჟურნალისტურ გამოძიებაში, ისე ევროჯასტისა და ევროპოლის განცხადებებშიც ჩანს, რომ ეგრეთ წოდებული კოლცენტრების საქმის გამოძიების პროცესში გერმანელებთან ერთად ქართველი სამართალდამცველები მუშაობენ, თუმცა ეს საკმარისი არ არის პოლიტიკური სპექტრის ნაწილისთვის, სადაც დანაშაულებრივი სქემისა და კეზერაშვილის კავშირებზე საუბრისას ერთის მხრივ ამბობენ, რომ ეს დამოუკიდებელმა, ანუ ევროპულმა გამოძიებამ უნდა დაადასტუროს, მეორეს მხრივ კი ბრალდების ისრები გადააქვთ ხელისუფლებაზეც. პოლიტიკურ სპექტრში BBC-ს ჟურნალისტურ გამოძიებაზე საუბრისას ყურადღებას ამ საქმის პოლიტიკურ არსეც ამახვილებენ, ვინაიდან თავის მხრივ ოპოზიციის ნაწილი კეზერაშვილთან და მის ფინანსებთანაც ასოცირდება. ის, რომ საქართველო არის ჰაბად ჩამოყალიბებული ტრანსნაციონალური დანაშაულის, არის ხელისუფლების პასუხისგებლობა პირველ რიგში. რაც შეეხება დავით კეზერაშვილს, მან გააკეთა განცხადება, ის მზათა ითანამშრომლოს შესაბამის საგამოძიებო სტრუქტურებთან. BBC-ს ფილმის შემდეგ ველოდები ბრიტანეთში გამოძიების დაწყებას. ბრიტანეთში ცხოვრობს კეზერაშვილი და ეს რო გამოძიებით იქნება დადასტურებული, ამის მერე მოვალ და ვიტყვი, რომ აი ესეთი ადამიანი ყოფილა კეზერაშვილი, მაგრამ მანამდე ველოდები ასევე კოლცენტრები, რომელიც 10-მდე იყო საქართველოში და ასობით ადამიანი იყო ჩართული, რომელი სამთავრობო უწება ლობირებდა. BBC-ს გამოძიება ძალიან დამაჯერებელი იყო და ზოგადად საკმარისია იმისთვის, რომ პოლიტიკური შედეგები დადგეს. ჩემი აზრით, უბრალოდ ოპოზიციას, ვინც კეზერაშვილთან თანამშრომლობდა, ძალიან სერიოზული პრობლემა აქვს. უნდა რომ მინიმუმ და გაემიჯნოს ამ სიტუაციას. ვინც არ გაემიჯნება, მე მგონი არანაირი შანსი არ არის, რომ ისინი რაღაც მართლა რეალურ ოპოზიციას ჩამოყალიბდნენ, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას ყოველთვის ექნება შეიძლება წამოაძახონ, რომ თაღლითების ფულით და ევროპული პენსიონერების ფულით ფინანსდებიან. მაშინ როცა ოპოზიცია BBC-ს სკანდალურ ჟურნალისტურ გამოძიებასა და მის მთავარ ფიგურანტ დავით კეზერაშვილზე საუბრისას ბრალდებებს არიშურებს ხელისუფლების მიმართ, მმართველი გუნდი მათ სწორედ იმ გამოძიებას ახსენებს, რომელსაც ეგრეთ წოდებული კოლცენტრების საქმეზე ქართველი სამართალდამცველები გერმანელ კოლეგებთან ერთად აწარმოებენ. ამ ფონზე კი თვლიან, რომ ბრალდებები ოპოზიციიდან პოლიტიკური აქცენტების გადატანის მცდელობაა, რადგან ოპოზიცია ახლა ცდილობს გადაფაროს ის უხერხულობა, რომელსაც დავით კეზერაშვილთან კავშირები უქმნით. ძალიან უსუსური და არათანმიმდევრული აღმოჩნდა ოპოზიცია, როდესაც დაიწყო კეზერაშვილის მართლება და ამ პროცესებში დადანაშაულება ჩვენი ხელისუფლების. საზოგადოება მიცის, რომ ეს დანაშაული საკმაოდ აქტიურად იგეგმებოდა უკრაინის ტერიტორიაზე და ფაქტობრივად ისინი იგივე წარმატებით ამ დანაშაულს აბრალებენ დღეს უკრაინის ხელისუფლებას, აღზრებენ თუ არა ამას. ეს მეორე საკითხი არის, როგორც ჩანს კეზერაშვილის კრიმინალური რესურსები მათთვის იმდენად მნიშვნელოვანი არის, რომ ესეც კი იკადრეს. ეს ბუნებრივია, რომ დამოკლეს მახვილივით
თავს დაადგა, რა თქმა უნდა, ყველა იმ პირს, რომელიც პოლიტიკაში სხვადასხვა ფორმით ჩარეული იყო და მათი სახელი აფილირებული იყო და დაკავშირებული იყო ბატონ კეზერაშვილთან. ახლა რაც შეეხება საკითხს იმის შესახებ, რომ ახლა ოპოზიციონერები იწყებენ საუბარს იმაზე, რომ სად იყვნენ ქართველი სამართალდამცავები, საქართველოს სამართალდამცავები იყვნენ იქ, სადაც უნდა ყოფილიყვნენ. ზუსტად ის გააკეთეს, რაც მათ ევალებოდათ, რაც უნდა გაეკეთებინათ. მე მეჩვენება, რომ ახლა მართლაც ყურადღების გადატანის მცდელობასთან გვაქვს საქმე, ცდილობენ, რომ რაღაცა კრიტიკული განცხადებები იპოვონ და კრიტიკულობის მიზეზები იმისთვის, რომ მთავარ კითხვაზე პასუხის გაცემის მოვალეობა თავიდან აიცილონ, რაც უკავშირდება მათ პოზიციას კეზერაშვილთან მიმართებაშიც. სკანდალური ჟურნალისტური გამოძიების შემდეგ დაიწყება თუ არა გამოძიება მათ შორის დიდ ბრიტანეთში, სადაც როგორც BBC უწყება, დავით კეზერაშვილი უძრავ ქონებას ფლობს და სადაც ბოლო წლები ცხოვრობს კიდეც, ეს სამომავლოდ გაირკვევა. მანამდე კი თავად დავით კეზერაშვილმა მასშტაბურ თაღლითურ სქემასთან კავშირი ორი დღის წინ განცხადებით უარყო.